გასკევს ჩემს რუბრიკაში ჩვენ არათუ სკოლის მოსწავლეს, არამედ მოხალისეს გაგაცნობთ, რომელიც აპირებს, რომ დიდი წვლილი შეიტანოს და აქტიურად ჩაერთოს ჩვენ სასკოლო ცხოვრებაში. ამიტომ თუ გაინტერესებთ, ვინ არის ის და კიდევ აქვე სიურპრიზად გიტყვით, რომ მოპირებთ რამდენიმე ვორკშოპის დაანონსებას და თუ ეს ყველაფერი თქვენთვის საინტერესოა, აუცილებლად არ გამოტოვოთ და უყურეთ ვეკუა ტივის რუბრიკას ჩვენ. დღეს ვისაუბრებ ირაკი ქიმერძის სახელობის მომავალ ფიზიკოსთა ფესტივალის შესახებ. მოწვეული ყოფს ფესტივალის 2013 წლის გრან-პრის მფლობელი ალექსანდრე ბარნაველი და ფესტივალის თანადამაარსებელი ანდრია როგავა. გამარჯობა მეგობრებო, არასკევს რუბრიკაში 19 კითხვა მასწავლებელს, ჩვენი სტუმარი იქნება ქაბოტონი მაყველა აბზიანიძე. ჩვენთან გადაცემაში ხლავთ რეპორტაჟს პროფესორ მასწავლებელი, ხოლო ჩვენი სტუმარი მარინა დეკანოიძე იქნება.